Expo Georgiaში ქართული მედიის წარმომადგენლების საზეიმო დაჯილდოების ცერემონია გაიმართა ჟურნალისტთა საერთაშორისო ფონდმა ოქროს ფრთა სხვადასხვა მიღწევებისთვის პროფესიონალები გამოავლინა. მედიაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის და სხვადასხვა საინტერესო პროექტის განხორციელებისთვის დაჯილდოვდა ტელეიმედის საინფორმაციო სამსახურის უფროსი ბაია ცანავა. ჯილდო გადაეცა ვახო სანაიას ოქროს ფრთა დღეს ქრონიკის ჟურნალისტ თამარ ჩიხლაძესაც გადაეცა. წლევანდელ დაჯილდოებაზე პრიორიტეტი ენიჭებოდა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში მომუშავე ჟურნალისტებს. ხუთკაციან ჟურიმ გამოავლინა დღეს 20 ჟურნალისტი დააჯილდოვა. მაღლებული დღე არის, იმიტომ რომ დღეს არის დღე, როდესაც ჟურნალისტებს ეუბნებიან მადლობას და ოქროს ფრთა აღმოჩნდა ის ჯილდო, რომელმაც უკვე მე-11 წელია თავისი მახასიათებლები, თავისი ღირსება შეინარჩუნა და განაგრძობს არსებობას და ჩვენ შარშან დავანოსეთ, რომ ეს წელი იქნებოდა რეგიონალური მედიის და მომავალი წელი აუცილებლად იქნება ბეჭდური მედიის. მე ძალიან მიხარია, რომ ეს ტრადიცია არსებობს უკვე 11 წელია, 11 წელიწადია ეს კონკურსი ავლენს გამარჯვებას ჟურნალისტებს და ეს არის მეტი სტიმული და მეტი პასუხისმგებლობა ყველა ჟურნალისტისთვის, ანუ ოქროს ფრთის პრეტენდენტი ლაურეატი აუცილებლად უნდა იყოს ისეთი ადამიანი, რომელიც ღირსეულად გააგრძელებს ამ ტიტულის მომავალში ტარებასაც. რამდენიმე ნომინაცია ერგო ტელეკომპანია იმედს, როგორც ვიცი ოქროს ფრთაზე და ეს არის პირველ რიგში იმ ადამიანების დამსახურება, ვინც ქმნის ქრონიკას, მაქრონიკის სახელით ვისაუბრებ, ვინც მუშაობს ქრონიკაში. დღეს გარდა იმისა, რომ მნიშვნელოვანი დღეა ჩვენთვის, ჩემთვის ორმაგად მნიშვნელოვანი დღე, იმიტომ რომ დაიდო კონკრეტული რეიტინგის შედეგები და გამოჩნდა, რომ ტელეკომპანიას 87% უყურებს. ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია ის ციფრი, რომ მაყურებელი თვლის, რომ ტელეკომპანია არ ემსახურება არცერთი პოლიტიკური ძალის ინტერესს. ძალიან მიხარია, რომ ვარ ამ გუნდის წევრი, რომელსაც შეუძლია დადოს ასეთი შედეგი. ძალიან მნიშვნელოვანია ის, როდესაც შენი მაყურებელი გაფასებს და შენი მაყურებელი გეუბნება იმ ძალიან რთული შრომისთვის მადლობას ყოველი გადაცემის მერე. მაგრამ ასევე ყველა ჟურნალისტისთვის, ვინც მედიაში მუშაობს და საქმიანობს, მისთვისაც ძალიან სასიამოვნოა, როდესაც მას აჯილდოებენ, გადასცემენ იმის აღსანიშნავად ჯილდოს, რომ ის აკეთებს რაღაც მნიშვნელოვანს თავისი მაყურებლისთვის.